დილა მშვიდობისა, დილა არა, დღე ეხლა არის, 1:10 ხდება. ესე იგი, გასაკეთებელი მაქვს საჭმელი, რომლის გაკეთებაც მეზარება, უკვე მე არ ვიცი მე რამდენი დღეა. ხო და დღესაც თუ არ გავაკეთებ, უბრალოდ გადასაყრელი იქნება. იმიტომ რომ ხორცია გამლღვალი. კისერი ქვეში მაქვს, მაგრამ რამდენი ხანი გადის, იმედია უკვე არ გაფუჭდა. შემოვიტან და ვნახავ. ვხარშავ ხალხო რუხ ბრინჯს. სულ ძალაში ვიყიდე, სულ ვეძებდი, არსად არ იყო და ისეთი სასწაულებრივი სუნი დგას. მე ხო იცით ბრინჯი არ მიყვარს. მე არ მიყვარს ბრინჯი, მაგრამ ისეთი სუნი დგას სახლში. ანუ გეგონება ეს არის რაღაცა სხვა საჭმელი და არა ბრინჯი. არა, არა, გაფუჭებული, მადლობა ღმერთს. და უკვე დრო არის, რომ გავაკეთო, თორე ვეღარ ვაძლევ. ესე იგი, ხალხო, საყიდელი მაქვს კობზები. არ ვიცი თქვენც თუ დაგმართნიათ ესეთი რაღაცა. ამას აქ ვერ ჩადებ, კატა ამოათრევს. თქვენც თუ დაგმართნიათ ეგეთი რაღაცა, რომ ისა. კოვზები დაიკარგა. ანუ აღარ არის პატარა კოვზები. სახლში კოვზები დავკარგე. ეხა აბა აქეთ ჩემთვის ცალკე. აბა როგორ გინდა ეხა გენაცნო არა? როცა გინდა ფორმაში ყოფნა, თავიც უნდა შეიწუხო. სხვა გზა არ არის. ესეა ჩემო ძვირფასებო. აჰა, ეხა ჩავიწეროთ აბა. მთლიანისთვის მეზარება დათვლა და ამიტომ ჩემთვის ცალკე გავაკეთებ პატარა პორციას. ერთი ორი ცალი რო გამოვიდეს რა. რა ვიცი, ან რამდენიც გამოვა ეხა ესე ზუსტად ვერ გათვლი. ხო. მინდა ეს რეცეპტები სად მაქვს? აჰა, აგერ. კოტლეტი. ესე იგი, ჩვენთან მე არ მინახავს ესეთი ჟელე, ანუ აი ფხვნილები რო არა? აი ესეთი ნახე. გინდა ჟელე? Strawberry. Done. ეს არის. ეს არის ჟოლო. ჟოლო. მე მაკვეთია. ხო. მერე მარჯვნივ გავაკეთებ, ხო? წითელია. კი. აჰა. წითელია. კი, ვარდისფერი. ვარდისფერი, ნახეთ? ხო და ჩვენთან ესეთი უშაქრო მე არ მინახავს. რაც მიყიდი არის ჟელეები, რომელსაც დაბალი კალორია აქვს, უგემურია. ეს ძალიან გემრიელი, ნუ ჩემთვის. ხო და ვიცი რომ იყიდება ესენი დაბალი კალორიულები ევროპის ქვეყნებში და მინდა ჩვენთანაც რო იყოს, მაგრამ არ არის. აჰა, 61 გრამი ავიღე, აი ეს ფარში ჩემთვის. აჰა. ესე. და ეხლა ის უნდა დავაბლენდრო. ეს მეზარებოდა ძალიან ეს მთელი დღეები. კიდე გინდა? აი. მთელი ეს დღე მეზარებოდა ამ ხორცის ფილეს დაბლენდერება და იმიტომ არ ვაკეთებდი. კი, ჩემო საყვარელი. მოდიხარ იმაში, მოდი, წამოეთვირე. მერე მაკვისია, ოკეი? მერე მარწყვის ვიყიდოთ, ოკეი? რა ვიყიდოთ? მაკვისი. ჟელეზე ამბობს მარწყვისო. აა, ოკეი. აუ, ეს მსჯელოა. ამან პინკა? კი, ეს ფინკაა. წითელი არ არის? არა, ვარდისფერია. აჰა. ფილე. დავაჩოფჩოფოთ. დავაჩოფჩოფოთ ფილე. ფილეს რო დააჩოფერებ, ისეთი საზიზღარი სუნი აქვს, რომ ეგეთი საზიზღარი სუნი არც ვისი კიდე რას აქვს, როგორ გეხვეწები, დღეს ფეხი ხელისის გამომიტანე გავიწმინდო. და კვიზიდია ჯერ. ჰა? მაგარია ჭერი დე. კი. აი აი. მაგარი? კი. რა არის ეს? აქ დამიდეს. ესე. ის რა გადის სუნი ვენჯიშა. ეს. ჩემ თანს დავამატო ეს ფარში ქათმის ფილესი. I wanna make baby at home. Oh. No, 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 no. ეს. ზუსტად იგივე უბრალოდ ემსახურები კალებს. Oh, look here. I wanna carry. აა, ეხლა პური მინდა. აუ, პური არა გვაქვს. პური არა გვქონია. მეგონა ფეხი გაადი ხო? აა, ისა ბონისა. რომელიმეს რა? ჩორბეს ეს. ესე გამოიყურება ხალხო. ეხლა შევწვავ ამას. აგე, ეს ჩემი, ეს ამ. ჩემი всё ესაა. ანუ სამი, ეს ძალიან დიდი იქნებოდა, ამიტომ ორი პატარა გავაკეთე. ნუ, ერთი და იგივეა ხო გითხარით, პროსტა ამას კალორიებს უფრო. ძალიან გემრიელია ხალხო, აი ძალიან. ამიტკბილებო. ეხლა მივირთმევ. აქ არის რუხი ბრინჯი 50 გრამი. ძალიან დიდ ხანს ვეძებდი, როგორც იქნა ვიპოვე. არ ეტყობა რომ რუხია, მაგრამ მენდეთ რომ რუხია. კოტლეტი, რომელიც ეს არ არის ჩვეულებრივი კოტლეტი. მახსენდა რომ ბულგარული წიწაკა დამრჩა ემაზე, სასწორზე. კოტლეტი არის, ესე იგი ქათმის ფილე, ცოტა საქონლის ფარში, ჩემთვის სულ სხვა გემოს აძლევს. ცოტა სოიას ფარშიც აქვს, ძალიან წვნიანია, ძალიან გემრიელია. ზეთში შემწვარი გავსინჯე. აუ, საოცრებაა. ესე შორიდან ვერ სიტყვით, რომ ეს სტანდარტული კოტლეტი არ არის.. ეს ყველაფერი არის ძალიან გემრიელია. დროთა განმავლობაში ესეც საკვებს რა ირჩევი. მერე ის ჩვეულებრივი საჭმელი, რაც ადრე ჭამდი და რაზეც ყველას იმატებდი, აღარ გიჩვენა გემრიელად. და ისეც ხდება. მარტო ქათმის კოტლეტი არა, ესეც ჩემთვის. როგორც ეს ნარევი. ესენიც ძალიან ხდება. პორცია უკვე ვჭამე, მეორე პორცია საღამოს მაქვს. ხარშავ დანარჩენებისთვის. ეხლა უნდა გავიმზადო ხალხო და წავიდე ფოსტაში, იმიტომ რომ ეხლა უნდა გავიმზადო და წავიდე ფოსტაში. იმიტომ რომ ჩემი გოგო ჩამოსული რო იყო გერმანიიდან, რაღაცები ჩამოგვიტანა და გამოგზავნილია ფოსტით და მაქვს ასაღები. ხო და გუშინ სულ დამავიწყდა, მომივარდა თავიდან. იცი რომ ძალიან ისეთი გემრიელობებია გერმანიაში. იყიდება. და ძალიან მაინტერესებს რა ჩამომიტანა, იცის ჩემი გემოვნება, როგორი რაღაცები მიყვარს თხილიანი და ეგეთები ავარჩიო მითხრა. ხო. ახლა რაც შეეხება ჩემს მანქანას. გუშინ უნდა გავილოთ ეგ დათვალიერება, ხო იცით და რა ვიცი, ამას ვაკეთებ, იმას ვაკეთებ, ეს ბიჭი. მე ვწერდი მთელი დღე, ადრე, ესეთი ტიპი ვიყავი, რომ არ მივწერდი ხოლმე, რომ მეთქი არ შევაწუხო რა. და მერე რო ვცდილობდი ადამიანები არ შემეწუხებინა, ანუ მე როცა რაღაცა პასუხისმგებლობას ავიღებ სხვასთან, ჩემ თავთან არა, სხვასთან. ანუ ჯერ იმას გავაკეთებ, ამიტომ არ მიყვარს ხოლმე რომ ავიღო სხვასთან პასუხისმგებლობა და თუ ავიღე, აი მოვკვდები და ჯერ იმას გავაკეთებ და ამიტომ ჩემნაირად ვუყურებდი, რომ თითქოს ყველა ესეთია რა და არ ვცდილობდი ხოლმე რომ არ შემეწუხებინა ადამიანები, რომ მეთქი არ დაიძაბოს და რაღაცა, მაგრამ რეალურად ვნახე რომ ადამიანები იცით როგორ რაღაცა ხდება. პირიქით ფიქრობენ ხოლმე ალბათ, რომ ესე არ გიჩქარება, ან საჭირო არ არის შენი და ვინც აწუხებს, იმას უფრო ყურადღებას აქცევენ. არ ვიცი სხვა ქვეყნებში როგორ არის, მაგრამ საქართველოში დავაკვირდი, რომ ეგრეა. ხო და ისა. ამიტომ გუშინ მივწერე რა და მთელი დღე იმაში ვიყავი, საქმის კურსში რა ხდებოდა, სად იყო მანქანა რაღაც და ხო მოასწრებს მეთქი კიო რავი წესით დღეს მოასწრებსო და უკვე დაღამდა არ დამირე კარში მეხმიან ანუ რაღაც და ისა. მეთქი აბა რა ხდება და ეს უკან რაღაცა რო ანათებს ნათურას არ ვიცი რო აქ ეგო მეგონაო რო არ ქონა ამ მანქანასო თუ მე მოხსნილი აქვო და ეგ სჭირდებაო. ანუ მეთქი ვერ გაიარა თქო არაო, ანუ მივედითო და ნათურა რო არ ქონდაო არ შევედიო გასატარებლადო რა. ხო და ხვალ ვიყიდიო. მეთქი რა ღირს ეგ და 60 ლარია. ამიტომ ეგ დათვალიერების ფული დამატებით არ იქნება მეთქი გადასახდელი. არაო, არ იქნებაო დამატებით გადასახდელი. ნუ ეხლა ოკეი რას ვიზავდი და ეხლა ჯერ 3 ხდება და არ შემხმიანებია და ეხლა მივწერე მეთქი რა ხდება, იმიტომ რომ რა ვიცი. არ უპასუხია. ხო და ღელვას ვიწყებ და მე არ მიყვარს ხოლმე როცა ღელვას ვიწყებ. იმიტომ რომ მე როცა ღელვას ვიწყებ, მე სხვებსაც ვაღელვებ ხოლმე. ხო, ამიტომ ნუ მივწერე და ველოდები პასუხს და. ნახოთ. იქნებ ზუსტად ეხლა გადის ჩემი მანქანა და ეგ დათვალიერებას. ხო. მოვიტანე ამანათი. აი ესეთი ამანათია და აბა ვნახოთ ჩემმა გოგომ რა გამოგვიგზავნა. ეს გავიხსნა? ეს ფოსტაში ევამ მიესალმა იმ ოპერატორ გოგოს, ძალიან საყვარელი გოგო იყო და იმან მისცა ორეო. რა არის? აბა ვნახოთ რა არის. მაჩენი. აბა ვნახოთ ინგა დეიდამ. ინგა დეიდან გამოგვიგზავნა ეს, იცი? ვაუ, გული ავტომატია, მიყვარს გულები. გული, დუნ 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 დუნ. დუნ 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 ეგრე ცემს ხო გული? იქ არის გული ორი. რა საყვარელი ის არის. მანუალად წე. აბა ადგილია? ვნახოთ. Good job, Godson. არა ჩავალ, მოიცა? მოიცა? აგე, ოი რა კაი გოგოა მივხვდი უკვე. არა. მოიცა? მოიცა, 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 ეს მინდა. ჯერ ეს მინდა. ეს ვისია? ეს ევასია. ეს ჩემი. ეს ევასია, რა ლამაზია ღმერთო. გუცა ევასი. ხო რა. ჩემია. შენია ჩემო საყვარელო, ინგა დეიდამ გამოგიგზავნა. Look, pink კიკი. ხო და შავი. აბა შავი. ვაუ. რა ლამაზია, მაგარია ხო? აუ რა კარგია. ცოტა დიდია, მაგრამ რო მომავალი წლისთვის კარგად გექნება. ეხლა 30 აქვს ევას ფეხი, 32-ია, ორი წელი ეცმევა კარგად. ეხლა გაზაფხულზე, მერე შემოდგომაზე და მერე კიდე. აუ რა ლამაზია. რა კაი ფერია თვითონ ნახე. შავი ამა pink მიყვარს. ხო, ძალიან ლამაზია. ვარდისფერი იქ არის? ხო, იქ არის. ეს არის? ეს შარვალი. ეს არის? ევასი შარვალი. ჯინსის. ლამაზია. ცოტა დიდია, მაგრამ რო გაიზრდე, შენ ხო იზრდები? ხო და კარგია. აი. აი. ოიო. ბარნი. ბარნი. და აქეთ არის კიდე ბილეულები. ეს რა არის? ეს არის სხეულის. ამაფო! ეს? ეს არის ეს დედასია. ვაიმე ეს როგორ მიყვარს? ეს როგორ მიყვარს? ეს გერმანიიდან ერთხელ სხვა ადამიანმა გამოგვიგზავნა, ვაიმე ისეთი ევა ერთი წუთი გთხოვ. ისეთი გემრიელი იყო, ისეთი რომ მეტი არ შეიძლება, ეს ძალიან მიყვარს. აუ რა კარგია. ეს არის? ეს რაღაც თავის მოვლის საშუალება არის. ხო, დედასია. ეს პაჩები. კარგი რა იყო, გამოაშორეთ უკვე ეს კატა. დედასია. ხო, დედასი. <gasps> ოი, ნახე როგორია. რამე იამი შოკოლადი. იამი შოკოლადია. იქ არის რამე. ვაიმე, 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 ნახე. რამდენი დღილი აქვს მე რომ მიყვარს. დედასია. აუ რა კაი სუნი აქვს. კიდე ყველასია. ნიღაბია ეს. დედასია. ყველასია. ა ნიღაბი დედასია კი. რა მაგარია, რა კარგი. ჰაიზერნუტ არის ხო? მთხილით. იამია. ეს. იქ არის ამას მწვანე აიღე დედა. ეს არის ქიშმიშით და თხილით. ეს ჩემი იქნება. მწვანე. იქ ამათ არ უყარ. მწვანე ავიღო? ის არის? აა ეს ქოქოსით, კარამელით, ფიანუთით, კრისპით, კრიმსო და კრიმი. მინდა კრიმი. კრიმი გინდა? კრიმი რომელია? კრიმი არა. კრიმი სად არის? აი? კრიმი. კრიმი, აჰა. მერსი. ესე ძალიან მიყვარს. აი ეგა იმენა. ტოფი. ვაუ. ეს რაღაცა იმას გავს. სნიკერს. რა მაგარია, რა საყვარელია. და ეს პომადა. ძალიან საყვარელი, ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო და ჩემო საყვარელ. აი, უმაგრესი რაღაცებია, უზომოდ დიდი მადლობა. აი, ვართ ეხლაც მე ძალიან მომეწონა ტკბილებიც, რა თქმა უნდა, ძალიან მომეწონა. კოცნი და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამხელა გზაზე რო ჩამოხვედი, ჩემთვის ეს იმდენი რამე მოქონდა და ჩემთვისაც ეს ამდენი რამე რო წამოიღე. ძალიან დიდი მადლობა. მიყვარხარ. ხალხო, რომ გაგაკეთე? გაწურული მაწონი. უნდა გავაკეთო. მართლა! ჩემი ლამაზი მანქანა მოიყვანეს. მე რამხელა მე რთო გვაშორე. ეგ უნდა გაიჭრეს, ხო? ხო. ესე სხვა დროს წიებდი ამას აქ. კი, გაცილებად. აი ესენი აი აქ მტკივე შიგნით ყური კბილების ძირები. ანუ მიდი ამას მაკროტელი მომიძებნე. არა. ძალიან იცი როგორ მომიხდება მაგ საკითხი. აი ესე უნდა იმას ვქნა. ეს უკვე ყოფილა. ხო და მაგათ ესე გავაკეთებ გაწურულ მაწონს. მინდა C ვიტამინი ლიმონი. როგორც ეს დღეს სუნია. ესე. არ აქვს წუდი. არ მოგდის? ვერც ვიფრენი. მარლაზე ვიძახი. აა, მოიცა, ეგ არ უნდა გაიყენეს, ხო, მარლა? ეს სტერილური არ არის? სტერილური არის? ხლოპჩატა. ეწერება თუ სტერილური. არ ვიცი. თუ სტერილურია, ეწერება. უნდა ეწეროს. რომ შეიძლება რომ ბინტი სტერილური არ იყოს? ბინტები სტერილურიც არის არ ვიცი. არ აწერია. სტერილურები ქაღალდის. მომიღე ანდრუს. გავრეცხე, რა ვიცი, არ უნდა გარეცხო, მაგრამ მაინც გავრეცხე. მარლა. ტრა-ტა-ტა ტრა-ტა-ტა ტრა-ტა-ტა-ტა-ტა ტა-ტა-ტა-ტა-ტა ტა-ტა-ტა. всё, ესე. ნეტა რამდენი? ქალაქში გაწვიმდა. ტა-ტა-ტა-ტა-ტა. ნეტად მოეგო არა ეგ ნაჭერი. მაგას. მაგის. მოეგო კი არა, გავთვალე რამდენი სუნძოდა. აჰა, ეხლა გაუაწვენი მაგას. კი. 8.92 გრამია მაწონი. მაინტერესებს რამდენი გამოვა მერე. აჰა, ნახე, ნახე ეხლა რატო გაქვს ესე? აი ესე აკეთებენ. და აა, თავზე აფარებენ ამას. ეგ აუცილებელია, ხო? კი, აბა ესე დატოვებ ღამე. ვარ და იმიტომ რომ ესე იქნება. ზოგჯერ რაღაცასაც ადევს ზოგი სიმძიმეს. ნახე. უკვე მიდის წყალი. აბა ვნახოთ. რა გამოვა, რა გამოვა. თუ მომეწონა, კოტის ბებია აკეთებდა ხოლმე სხვათა შორის და არაჟანს გავდა და ისე მომწონდა. ხო და თუ მომეწონა, ხო და შევჭამ, მაწონს მე არ ვჭამ, არ მიყვარს. აბა ვნახოთ. ტრა-ტა-ტა-ტა-ტა-ტა. მიხარია ჩემ მანქანა რომ მოიყვანეს, კაი ხასიათდება. ასე გამოიყურება და ეხა ჩავდე და ნახე უკვე.